OKTO Art House-ის სამშენებლო პროცესი აქტიურად და გეგმის შესაბამისად გრძელდება. ვებ-ბლოგში უკვე დასრულებულია მე-19 სართულის ფილის დასხმა, რაც პროექტის განვითარების მნიშვნელოვან ეტაპს წარმოადგენს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს არმატურის კოლონების მოწყობის სამუშაოები, რაც მომდევნო ეტაპზე გადასვლის პროცესს უზრუნველყოფს. ა ბლოკის პირველ ნაწილში კომერციული დანიშნულების ფართის ნაწილი უკვე დასრულდა, ასევე პირველი სართულის ფილის დასხმა. პარალელურად აქტიურად მიმდინარეობს არმატურის კოლონების მოწყობის სამუშაოები, რაც ამ ზონის კონსტრუქციული ნაწილის სწრაფ განვითარებას უზრუნველყოფს. ამავდროულად, ა ბლოკის მეორე ნაწილზე ინტენსიურად მიმდინარეობს მიწის სამუშაოები და მალე დაიწყება ფუნდამენტის მოსამზადებელი სამუშაოები. სამშენებლო პროცესი ყველა მიმართულებით აქტიურად მიმდინარეობს და OKTO Art House-ი ეტაპობრივად უახლოვდება იმ მასშტაბურ ხედვას, რომელიც პროექტის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ საინვესტიციო და არქიტექტურულ სივრცედ ჩამოყალიბებას ისახავს მიზნად.